ახალი მემარჯვენეების გორის მაჟორიტარობის კანდიდატი სოფელ ტყუიავში ვაშლის გადამამუშავებელ საწარმოში იმყოფებოდა. იოსებ ბორცოძე ვაშლის ჩასაბარებელი დაბალი ფასის მიზეზებით დაინტერესდა. საწარმოს მფლობელის განცხადებით მაღალი გადასახადების გამო საწარმო გლეხს ჩასაბარებლად მაღალ ფასს ვერ შესთავაზებს. ახალი მემარჯვენეების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ოკუპირებული ტერიტორიების მოსაზღვრე სოფლებში საწარმოებზე შეღავათების დაწესებას ითხოვს. ბორცოძის განცხადებით გორის რაიონებში სოფლის მეურნეობის განვითარებისთვის ხელისუფლებამ სახელმწიფო ბიუჯეტიდან 2 მილიონი ლარი უნდა გამოყოს. მაღალი გადასახადების ფონზე შეუძლებელია მეწარმის მხრიდან გადაიხადოს ვაშლზე 5 თეთრზე მეტი. დღეს გავეცანი, რომ 75 თეთრს იყდიან გაზის გადასახადში მარტო ის მეწარმეები, რომლებიც კონფლიქტის ზონაში არსებობენ. მნიშვნელოვანი, რომ ამ ადამიანებს დაუწესოთ გარკვეული საგადასახადო შეღავათები და მეორე, სახელმწიფო ბიუჯეტიდან, როგორც კახეთში მოხდა სუბსიდირება ხურძენთან დაკავშირებით, იქ დაიხარჯა 30 მილიონი ლარი და ჩვენ ვითხოვთ ამის მიათეც, რომ დღეს გორისა და გორისნაურის რაიონის მოსახლეობა არ დარჩეს სიღატაკის ზღვარზე. ასევე არის დამოკიდებული კონცენტრატის ფასზე მსოფლიო ბაზარზე. წელს სამწუხაროდ ნაკლებია, ვიდრე შარშანი იყო ეს ფასები. შესაბამისად, ჩვენს წელს ნაკლები გვაქვს ფასი, ვიდრე შარშანი. შარშანი თუ საშუალო ფასი გამოგვივიდა, ჩვენ დაახლოებით 14-15 თეთრი შესყიდვის ფასები ქარხანაში, წელს ზღვარი გვაქვს, სადღაც 8 თეთრზე, მაქსიმუმ 9 თეთრზე შეიძლება თუ აიწია ფასმა, აი ამ ფარგლებში მივიღოთ და დავამზადოთ.